Cresc cu ce ia bereșul, zura bi danișnes, cu sagare o vectorie axenet, danișnes sagare o mimartule bi schemzoane la tertianme naționalul ma modra obam da zogadat, ai rode să ți-o saubrobt, heli suple bi stulile baze, formula za tu ramunda șețul, heli suple ba nișnolovania tuara, vicodet, vin icneba personal urat, bi casage bi ai have saubre bi proda saluri partii steu, zirakle cu prades, mă grăb, personal urat, vin გამოჩდება, არ ვიცი, სხვადასხვა პარტიებში, ვინც აი ამ ვექტორს, აი ამ მიმართულებას ჩაიბარებს, აი არ ვიცი, არის თუ არა თქვენთვის ეს მნიშვნელოვანი. Ეს კი მნიშვნელოვანია, რომელი ადამიანები ჩაიბარებენ კონკრეტულ მიმართულებას, რომელსაც უნდა სწამდეს იმის, რასაც აკეთებს, ან რაპირობასაც დებს. Რაც რაპირობაც დადო ივანიშვილმა უბედურება ჩაატარა, ხო, იგივე იმის საწინააღმდეგო აკეთა ყველაფერი. Რაც შეეხება ზურაბ ჭიაბერაშვილს პერსონალურად მის მიმართ მის კვალიფიკაციაში ეჭვი არ მეპარება, მაგრამ ზურაბ ჭიაბერაშვილი ეს ოქროს ადამიანი საკუთარი დაფუძნებული პარტიიდან წამოვიდა იმის გამო, რომ ახალგაზრდებს გადაუთმოთო ევროპულ საქართველოს გულისხმო. Არც საკუთარი პარტია დატოვა იმის გამო, რომ ახალგაზრდებს გადაუთმოთო. Და ამ დროს ხედავთ, რომ გადავიდა პარტიაში, რომელიც თავის დროზე ისევ თვითონ დატოვა და რომელიც არის დღეს არაფორმალური მართველობის ცენტრი. Vano Merabishvili da Kezerashvili sahit. Raze laparakobt, rotsa ekhla natsionaluri mozdraobis gadzlieroba, rotsa tveni qvela dasavleli partneri gveuneba ro polarizeba sheamtsiret, ganulet es polarizeba, es angrevs demokratias da am dros ekhla araformaluri martvelobis, araformaluri martvelobit damartsxeba, vinmes tsarmogidgenia at. Rotsa Evropa ginda, evropulad unda ikceode, evropulad unda martavde. Bodishi momtkhovia, magra mamuka khazardes ar sheudzlia Londonshi tsavides da Londonshi dajdes da ikedan martos protsesi. Rotsa agzis da sakutar tavze ghebulobs qvela im dartqmas, trollbotebis shemosebas, ubedurebas, rasats opozitsiis tavze tsiloben ro daatrialun, magra arabs ar gveshinia da ekha shen Kiprosze tsakhvide, khan Londonshi ijde, ak puls kharjavde da gadatsqvetilebs shen igebde. Arăsori, amas, webrzuit, ce-i? Ara formalul martu, gamovidne, sađarod. Iharon, keci, tauci domare obaze, da. Eha, am partia și ceabruneba, sagare om divani, iknebitu, mama gmerti, amas, ara ne-i nici o lobara. Ce sari? Democratii sinag de gadat gmuli nabigi. Bodiși, magra mesia. Da, da, gada vigalet, markla, am cola pri șepa sebi, dic sopo japarize, zragața, ceabara, Mihail Sakashuma, აქ ზურაბ ჭიაბერაშვილი, რომელიც ერთხელ წავიდა ამ პარტიიდან, მერე სხვა პარტიაში წავიდა, მერე რაღაც საფუძვლით იქედან წამოვიდა და იმ საფუძვლის საწინააღმდეგოდ ეხა იქ რაღაცა ხო არსებობს მუდმივი და სტაბილური ღირებულებას გულისხმობდა. Ბოდიში მომითხოვე, მაგრამ არ გამოვა ასე. Alternativul centrul როცა ვლაპარაკობ, ეს არის alternativული ცენტრის გამოსავალი, რომ რასაც ერთხელ ამბობ, ილაპარაკე ყოველთვის ის. Სრული სიმართლე ქართულ პოლიტიკაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დადგინდეს, იმიტომ რომ ღალატია საკუთარი თავი, საკუთარი ამომრჩევლის მოქალაქეების. ეხა ხვალ რო გამოვიდე და სხვა რაღაცა ვილაპარაკო სრულიად რადიკალური, ხო არასანდო ადამიანი ვარ. Ხო ვიქნები არასანდო ადამიანი? მოქალაქე რატო დამიჯერებს? თქვენ როგორც ჟურნალისტი ან მოქალაქე რატო დამიჯერებთ? მე და ამას ვითხოვთ. Ვითხოვთ ყველა პარტიისგან, იმიტომ რომ საერთოდ არ შევიდოდი ნაციონალური მოძრაობის შიდა საქმეების შეფასებაში, ეს რომ გავლენას არ ახდენდეს მთელ ოპოზიციურ სპექტრზე. Რა გავლენას ახდენს ირაკლი? აი რა ტიპის გავლენას ახდენს? აი რა ტიპის გავლენას ახდენს აი ეს პროცესი, რომელიც ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარეობს? ვიკა პოლარიზებას აძლიერებს, პოლარიზებას აძლიერებს და შემდეგ თქვენ მე მეკითხებით, რომ აი რო გადაჯგუფდა ნაციონალური მოძრაობა და სტრატეგია აღმაშენებელი, აი ძალა შეიკრა, რა ძალა შეიკრა? 20% დაემატა 0.59, რაც ბოლო არჩევნებზე აიღეს. Რომელიც გააიღო ასევე იუმორისტულად უსაყვარლესმა კაცმა ოგბუნუჯუმ. Და ამაზე ვაკეთებ მე სერიოზულად კომენტარს, როცა მინდა რომ სხვა რაღაცეებზე ვილაპარაკო. Რა ვქნა, ვიღაცა შეიძლება გაბრაზდეს ეხა ის ჩემი ოპოზიციონერი კოლეგა და შემომიბრუნდეს და მითხრას რომ აი რატო ჩხუბობ ამ ყველაფერს? Როგორ არ ვიჩხუბო? Raze ვაკეთებ კომენტარს, როცა მართლა უბედურება ხდება ამ ქვეყნიდან გაიქცნენ ადამიანები. Იმ ბათუმში უბედურება ხდება, ახლა ჩვენ კრუიზს რო ვახსენებთ. Turistul se zoli ceavar da. E ca opozițional colega roi cu sac iracle auzeba pisiri tau rating gaps auzile blat moga zahebdnen. Este aris arogot cu ene cla dai toaleti sinici tulian. Mudmi va cureb tamas. Mudmi va pisiri tamas. Se udlia naționalul modraubas. Naționalul modraubas se udlia. Ameta pisiri. Ce bat ono. Colo rating gaps se neba. Scoa saravis. Este carga dunda guaxud. Naționalul modraubas romel cheli suplebașii cu. Რომელმაც ცხრა წელი იყო ხელისუფლებაში, გაგახსენებთ. Რა თქმა უნდა, იქ იდეოლოგიური ნაწილიც აქვთ ამ ადამიანებს. Და რა გასაკვირია, რომ ხელისუფლებაში ნამყოფ პარტიას ესეთ ძალისხმევა გააჩნია და მხარდაჭერა გააჩნია. Ჩვენ
ჩვენ გვაქვს თავარი მიზანი, რომელსაც გვერდს არ აუცილებლად გახარიაზე რას ფიქრობთ, როგორც ხელისუფლებას შეხოფილება, ეს იქნება გადაწყვეტილება შეიქმნას ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრი, რომელიც ისეთ კონკურენციაში შევა ქართულ ოცნებასთანაც, ნაციონალურ მოძრაობასთანაც და მთელ ამ პოლიტიკურ სპექტრთან, რომელიც იქნება გადამწყვეტი ხელისუფლების ფორმირების პროცესში. მინდა ძველი ამ კონტექსტში მინდა კითხვა გახარიაზე. ნაციონალურ მოძრაობაზე უფრო მეტი მხარდაჭერა გააჩნია სხვა პროდასალურ ოპოზიციურ პარტიებს. თავალერო შეიკრას ეს ძალისხმევა და ვიღაცები ესე საწყლად არ მიეტმასნო ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც გუშინ არ მოწონდა და მიწასთან ასწორებდნენ. დაუგებარია ეს ხელისუფლების ყოფნის გამოცდილება. გულწრფელად მინდა გამოხატო. ირაკლი, თუ გესმით ჩემი ხმა, ხელისუფლებაში ყოფნის გამოცდილებაზე საუბრობდით, რა გასაკვირია, რომ კონდეს ხარდაჭერა გახარიაზე აი ამ კონტექსტში საინტერესოა, რას ფიქრობთ? როგორც ყოფილ მაღალჩინოსანზე ხელი ის ბასაც აქვს ხელისუფლებაში ყოფნის გამოცდილება თუ ტვირთი, არ ვიცი. და ხო, გამოცდილებაზე მეტად ტვირთი ალბათ. მე არ მახსენდება რა მართა წარმატებულად გიორგი გახარიან. პანდემია მართა წარმატებულად? თუ წარმატებულად დაარბია ბასიანი, პანკისის ხეობა, 20 ივნისი, იაკერზაია საქმე, თუ რა მართა წარმატებულ? რო ახსენებ ხოლმე ძლიერ თვალი ჩაპატუნებით, თუ გოინდება ვიღაცა, ნუ ბოდიში მომითხოვე, ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთ, მაგრამ რა გამოცდილებაზე ვსაუბრობთ? რაც არის, რაც ასოცირდება გიორგი გახარიას საქმესთან, ანაკლის პორტის ჩაგდებიდან დაწყებული, დამთავრებული, სხვათა შორის რაჭის ტყეებით, რომელიც ხვალდაზე ძალიან ძიმე საკითხი გახდება, რაჭის ტყეების ნახევარი გადასცა რუს ოლიგარქებს. გიორგი გახარიას ხელმოწერა ამ დოკუმენტზე. და ეხლა რა ასულაპარაკობთ რა გამოცდილებაზე და რაც ასოცირდება და რაც მახსენდება ჩამოთვალეთ. თქვენ რა გახსენდებათ გიორგი გახარიაზე? აი ერთი კარგი რამ რო შემომთავაზოთ. მე ჟურნალისტი ვარ და ვერ დაგწამეთ. არა, ფაქტობრივ მონაცემულობაც გთხოვთ, რა პროექტი გახსენდებათ გიორგი გახარიას მიერ შემუშავებული და ბოლომდე მიყვანილი? კარგით, გიორგი ბოდიში, ირაკლი, ახლა მე დავსვა მაგ კითხვებს და აი ხო, გასაგები არ ფაქტობრივი მოცემულობა არ გახსენდებათ არაფერი, იმიტომ არ გაუკეთები არაფერი და რა ვქნა, რაც არ უნდა ბრაზიანად ვეჩვენებოდე მაყურებელს, ნაც მოძრაობის მხარდამჭერს, ნაც მოძრაობის მხარდაჭერ მადლობას უნდა იხდიდეს იმისთვის, რომ ვართ ესეთი გულწრფელები და არ ვართ ყალბები, ისეთი ყალბები, რომ ხვა მივიდეთ მათთან, შევაქოთ და უთხრათ, რომ აი ძმობილები ვართ. ძმობილები ვართ ამ ქვეყნის გადარჩენის საქმეში, ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოშორების საქმეში. მაგრამ რაც ამას ხელს შეუშლის, ამას გულწრფელად ვიტყვით და რა ვიცი, შიგნით ლაპარაკობენ ამ ყველაფერს ობიექტურად ისევ ამ პარტიის ლიდერები, რომლებიც დღემდე ამ პარტიის წევრები და ნაწილი არიან და ჩვენს გვაქვს უფლება, რომ ვისაუბროთ იმაზე, რაც აზიანებს ამ ქვეყანაში დემოკრატიას და ივანიშვილის ხელისუფლების. თუმცა თქვენი პრაგმატული ინტერესი ხომ არის, ირაკლი, რომ სხვა ოპოზიციური პარტიები გავიდნენ, გადალახონ, მაქსიმალურად წარმატებულები იყვნენ აი ამ არჩევნებში და არა ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა გასაგებია, ვიცი თქვენი მოსაზრება, მაგრამ აი ამ ორი პარტიის გარდა გაქვთ თუ არა პრაგმატული ინტერესი, რომ სხვა ოპოზიციურმა პარტიებმა გადალახონ? იმიტომ რომ კოალიციის შექმნაზე როცა მიდგება საუბარი, ეს იქნება თუ არა მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ თქვენ ხართ პარტია, რომელიც ამბობს, რომ არც ერთთან არის თანამშრომლებს, არც ენემთან და არც ოცნებასთან. აქ მნიშვნელოვანია თუ არა, რომ ერთმანეთი გააძლიეროთ? სრულიად 100%-ით გეთანხმებით. თავარი მიზანი არის ის, რომ პროდასაულურმა ოპოზიციამ მოაგროვოს უმრავლესობა. უმრავლესობა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში, რომელიც იქნება პროპორციული არჩევნები, რომელიც იქნება ნახევრად ელექტრონული არჩევნები, სადაც ამორჩევლის ხმა იქნება დაცული, ვერავინ ვერ მიუყურადებს მათ და ეს იქნება მნიშვნელოვანი პროცესი. მაგრამ მინდა გაგახსენოთ 2012 წელს მე ძალიან უნდა დავასრულოთ მოკლედ თუ შეიძლება. ისე პატარა სტუდენტი ვიყავი და ყველა ამ ქვეყანაში თითქმის 70% მინიმუმ დარწმუნებული იყო იმაში, რომ ხელისუფლება უნდა შეცვლილიყო. იცით მაშინ რა შეცდომა დაუშვა საქართველოს სახელმწიფომ, ქვეყანამ და საზოგადოებამ? მაშინ არ მიდიოდა ფიქრი იმაზე, ვინ ჩაანაცვლებდა ნაციონალურ მოძრაობას. და მივიღეთ ვაქხანალია, უბედურება, ადამიანები, რომლებიც გიენებით, აფთრებივით შეესივნენ საქართველოს ბიუჯეტს, ამ ქვეყნის ყველა იმ მნიშვნელოვან ღირებულებას, რომელიც საზოგადოების საჭიროება იყო. ეს გააკეთე და მაშინ და ახლა ქართული ოცნების ჩანაცვლებაზე ხო თან ხდებით? კი, თან ხდებათ. 90% ამბობთ ევროპა გვინდა. მაგრამ მეორე მხარეს ვისით უნდა ჩავანაცვლოთ? ვინ არიან ის ადამიანები, რა ღირებულებების მათთან? ეხლა რო ავდგეთ და ხელისუფლება რო შეიცვალოს და რო ამ კოალიციურ მთავრობაში ნაციონალურ მოძრაობას, რომელსაც სასამართლოს მართვის, პოლიტიკურად მართვის დიდი გამოცდილება აქვს, თქვას რომ აი პოლიტიკური სუსი ჩვენ ისევ გჭირდება, კარგი საქმეების საკეთებლად გჭირდება,
Argi sakmeebit tvis biznesi davatarorot puli gamoartvat da ragatsa avashenebinot. Ar ketvdeba ese sakme. Madloba. Da kho unda chamouqalibdet imaze risi da rogor keteba gvinda. Madloba, es ari albat tavari kitkva zustad ron dobis momenti romelits opozitsis mimart. Dan doba ar ikneba tu ar ikneba gutsrpelebi. Ika da amas tsvilob sheidzeba emotsiuri var da bodis tvis am emotsiebistvis, magram var gutsrpel da me dartmunebuli var mokhalkhebi amas dainakhaven pirlobi. Madloba Irakli Kupradzes, Lelos. Madloba.